მოლაპარაკების დრო არის. გამარჯობა, მე გიორგი ნადარაია ვარ. გიორგი კაკაო. თქვენ დისტილერიას უყურებთ. დღეს განვიხილავთ ტალისკერის ოდნავ კიდევ საკმაოდ განსხვავებულ რეილს, ხო? იმიტომ რომ ყველა პირველი რაც თვალში მოხვდა მე, ყველა, ну, კასრი სიძლიერის ტალისკერის გარდა, ყველა არის 55.8% ალკოჰოლი. ეს არის 56.8. ხო. და ოღონდ 58.6% ალკოჰოლი პირიქით. 6.8 ამერია. და ძალიან უცნაური არის უკვე, იმიტომ რომ რაც კი რამე ვიცი ნორსის გარდა ყველა არის 55.8 და უკვე რაღაცაში არის. რაღაცაში არის საქმე. ხო, ეს ახლა ცოტა ისეთი რელიზი არ მომ დავასხოთ. პლუს თავსახურსა თელის ქაიახატია და ეს ხეზე ამოტიფროლი და არა საწოვზე და ძალიან უცნაური არის. ოდიში სიტყვა შეკაცვატინე და რაღაცას გიყვებოდი? ხო, ну თვითონ ამ იმასაც უნდა თქვათ, ხა ერთი ორი სიტყვა და შეძღნება ტალისკერი, ესე იგი ამ შემთხვევაში ეს არის ბუნებაზე ზრუნვის ნაწილი არის და ოკეანეზე ზრუნვის ნაწილი განსაკუთრებით, ვიცი რომ ზოგადად ოკეანე ძალიან დაბინძურებული არის და ამ ზრუნვის ნაწილზე არის აქ საუბარი და ყოველი ამბოთლის უნდა მოკლედ ვინც რაღაც შეიძლება მიდის საკვემოქმედო მემბონი სამ ყოველი სამი პუნქტი მიდის პროექტში, რომელსაც პარლეი ქვია, ან პარლაი. ეს სიტყვა ახლა შემთხვევით არ არის აქ შერჩეული, ვისაც კარიბის ზღვის მეკობრეები გვინახავს, ხახსოს ალბათ ჯეკ ბეურა ერთხელ რასაც დააკავებენ. ეუნება პარლ ვერ იხსენებს სიტყვას და მე ისინი დაეხმარებიან. ფალენი ფასნი თო სლი თო პარნა პარნა პარლაი ბეს ზა ვან პარლაი და ხო პარლაი. ეს არის ესე იგი მეკობრეთა სლენგზე, რომელიც ფრანგულიდან არის წარმოსული, პარლე, პაგლე არის ლაპარაკი და მოლაპარაკებას ნიშნავს მოკლედ და შესაბამისად პროექტსაც ამეთო ქვია, ანუ დროა უკვე მოვილაპარაკოთ და შევთანხმდეთ, როგორ უნდა უშუალოდ ასე ვთქვათ, ჩვენს პლანეტაზე ყველაზე დიდ სივრცესაც არის, ეს არის წყლის სივრცე ოკეანიდან. ამაზე არის მთლიანად მოკლედ მიძღვნილი ეს ბოთი და რეისი. ეს არის ისტორია. და სხვადასხვა ისინი, მოკლედ, სხვადასხვა სფეროდან, სხვადასხვა კომპანიები, სხვადასხვა ადამიანები ერთიანდებიან მოკლედ ამ პროექტში. ამას ნიშნავს პრინციპში პარლაი, ამიტომ ქვია. გრადუსის გარდა, რაც კიდე თორსაცემი არის ამ ბოთლზე, არის ის, როგორც ეს დიაჯო კასებს ვიცით, რომ არა წერს, არც ამას არაც არც ამ ბოთს არა წერია. და კასია გამოყენებული, თუმცა თამამად აწერენ, რომ კარამელით არის შეღებილი ეს კონდახია, რა სადაც წერია. ეს სხვათაშორის იმიტომ კი არა წერია, რომ თამამად აწერენ, ეს იმიტომ აწერია, რომ ეს ევროკავშირისთვის შევიდა და განსაკუთრებით გერმანია, ბელგია და ეს ქვეყნები აწერენ ხოლმე ამას და მაგრამ აწერია ხოლმე. ვა, კომანდი განსხვავებული არის. გერმანულად ყოველთვის აწერია, რომ ეს მით ცუკერ რაღაცა როგორც არის გერმანულად, ეგრე აწერია ხოლმე. ხო, ეგ არის. დაფინიშებული არის კონიაკის XO კასრში. კაი, ეხლა კიდე უფრო საინტერესო არის, იმიტომ რომ მე ერთადერთხელ მაგ დალეული კონიაკის კასრში და ფინიშებული ვისკი საფრანგეთში დავლია და ზუსტად რო არ მოგატყუ არ მახსოვს. და რო არი თქვათ რომ ვისკს ვავო, ვერ წარმოვიდგინე რომ ვისკსავდი იმენად აი დამახასიათებელი შოლბურ კონიაკის გემოქონა. კი, აი კონიაკიო შოლბურ და ეხლა ნუ ეს მითუმეტეს სკაი და მითუმეტეს ну торпиრებული უნდა იყოს ესე თქმაც ცოტათი მაინც. კი, ტორფიანი. აა ძალიან საინტერესოა კონიაკის კასრში. თან XO-ს კასრში არის დაძველებული. ნახოთ რა იქნება. აჰა. პარლე. კონიაკი შემთხვევაში ანუ ის კასრი სადაც XO გახდა უკვე. ანუ 10 წელს. კონიაკში ცვლიან ხოლმე წლების მიხედვით და სადღაც 6 წლის მერე უშვებენ დასაძლებლად რაღაც ერთ კასრში და ანუ იქ გახდა XO ალბათ. აა ნახოთ. აჰა. საკმაოდ კვილი ცხვირი აქვს ესეთი. ტალისკერისებურად ტკვილი და მაგრამ აი კონიაკის იმასაც ეგრევე მე დავიჭირე ახლა ეგრევე. აჰა. აა ხან სარაჯიშვილის ქარხანამ დოდაპატიჟა და დისტილერის მეგობრებისთვის ტური გაკეთდა. აა იმადგა სადაც ეს დიდი კაცრები იყო და პრეზიდენტსაც ჩაგვიდა და ზუსტად და რა მარა ნუ ანალოგიური მსგავსი სუნი იდგა რაც ახლა ამჭიქა რასაც ამჭიქიდან ვცნობ მე. საინტერესო ცხვირი აქ. მოკლედ ტკბილი ქერის ალაო იგზნობა. ეს რაღაც კასრის სიტყვა ალბათ XO-დან მოდის, ხო, კონიაკიდან.
ტალისკერისებული სიტყვაც აქვს, ეს ცხვირი როგორიც აქვს ხოლმე, განსაკუთრებით მე თუ მკითხავ გავს, აი ძველ ტალისკერი 10-იანისთვის რაღაც ეგეთი სიტყვა ქონდა ცხვირზე. შებოლა ძალიან მსუბუქად არის. ხაი, მსუბუქი შებოლა და ამ შებოლიდან გამომდინარე სიტყვას გწნობ, მაგრამ დანარჩენი, აი რასაც რაც ახასიათებს ტალისკერის ზღვის მინერალები, მაგის არომაც მე მაგათ ვერ გწნობ, არ ვიცი შენ გწნობ ვერც მარილინას გწნობ, მაგრამ აი კონიაკის რა არომატის ახასიათებს და რას მე მithumetes კარგ კონიაკს ოდალი ვაი და მithumetes ასაკიანს იქსოს მაგალითად, აი ექს სუნი უკვე ჩემთვის ჩემთვის არა, აი უფრო მეტად მოაქ რაც უფრო ძიმე ძიმე არომატები მოაქ, აი კონიაკს ვერ ვადარებ ყოველ შემთხვევაში, იქსოს ნამდვილად ვერ ვადარებ, ძიმე არომატები მოაქ უფრო მეტად. ანუ ისე წვილი მქონდეს რომ ზუსტად გწნობდე რომ იქსო არის რა გამიჩნდეს, მაგრამ ნუ აი რა არა, აი კონიაკი და ბრენდისანაც ვერ მიდიოდი, უფრო ძიმე არომატები მოაქ, რაღაც ვერ ხვდები. Ну, გასინჯო, მაგრამ საინტერესო არის და და მე მომწონს რომ ეს მომწონს და რაღაც აი განსხვავება უბრალოდ არა ტალისკერული არის. არა, ვერ ვიტყვი რომ აი ტალისკერს ვერ ვიჭერ, აი ვიჭერ ტალისკერის არომატებს ვიჭერ, უბრალოდ იქსოს მე ვერ მომწონს ხოლმე, ანუ კონიაკს ვერ მომწონს ხოლმე, შენ კონიაკს გძნობ მათ და ტალისკერის დამახასიათებელი არომატები ვიჭერ სამაგიეროდ. ხო, რაც გავსინჯო გემოზე უფრო საინტერესო იქნება. ასე თქვი. გემოზე ჩემთვის ყოველ შემთხვევაში თავიდან იყო ჩვეულებრივი ტალისკერი. აი ნებისმიერ ტალისკერი დავი რომელიც ამ დაიო ყველას ში რასაც ქნო თავიდანვე. მე ხედავთ იმ შოთ ხვიზე საერთოდ ვერ გზენი ეს ზღვის მინერალი და მარილები. ჩემს გემოს დამახასიათებელი იყო. შებოლა და ტორფიც ძალიან დამახასიათებლად ვიგზენი და დაბოლოება მქონდა ეს ღვინის სპირტის. ხომ და აი ძალიან მოკლე. თუმცა ზეც მაგას გუძრობდი ვიდრე კონიაკს. ხო, ანუ ღვინის სპირტი კონიაკი ხო ღვინი გამხდარი. ხო, მაგრამ კონიაკი ხო დაძველებული არის. ანუ მოკლედ იქსოს მე ვერ გწონ ბაქ და კონიაკს ვწონ, ბრავა, არ ვიცი. ახლა ღვინის სპირტი. ეხა დააფინიშეს, არ ვიცი. ალბათ 6 თვე მაინც ხო დააფინიშებდნენ და. აი 48.6 გრადუსი არ იგრძნობა, არ გაწუხებს ადამიანს. ყოველ შემთხვევაში, ნუ მე არ მაწუხებს. კარგი გამახსენე ფოტოშოპზეთ მომაწოდეს. ძალიან ძალიან სასიამოვნოდ ხო, ტალისკერის დამახასიათებელი არომატი ძალიან სასიამოვნოდ ვიგზენი პირში. თავის დამახასიათებელი სიტკბო, ტორფი, ზღვის მინერალი, მარილები და ეს კონიაკის სასპირტე კარგი. ნუ დავარქვით კონიაკს, კონიაკის სპირტის გემო. აი, არ ვიცი ახლა ზუსტად როგორ თქვა, რამდენიმე წამით გამიელვა პირის გულში და მე თქვა რომ რა სასიამოვნო შეგრძნება იყო ეგეც. და ნუ ხო არა, აი ცხვირი ისეთი მდიდარი არ არის, ცხვირზე იმენა მდიდარი არ არის, რადგანაც გემო უფრო კარგი ვიცი, ჩემთვის მე ესეთი ტიპიური ტალისკერი არის, ნამდვილად ტალისკერი არის. ცხვირზე უფრო გავდა ტალისკერს, გემოზეც ეს რაღაცა სიცხარე პილპილის არომატები რაც აქვს ხომ ტალისკერს, თავისი იოდი, სხვა იოდი არა, უფრო მარილები, სხვა მინერალები რაღაც მსგავსი იგრძნობა. ეს იქსოს ნაწილი ვერ დავიჭერე სამწუხაროდ. შეიძლება უფრო ისეთი მოლოდინი მქონდა იქსოზე. არ მე არ ვიცი, ხომ კონიაკში დაფინიშებული ვისკი არ დამილევი, არ ვიცი, ამიტომ როგორ უნდა მიგზონ შეიძლება ეგეც არ ვიცი. ეს კონიაკის რო არ ვიცოდი რო კომპოზიცია, რო არ ვიცოდი რო კონიაკი არის ძალიან კარგი ვისკი, უბრალოდ ახლა კონიაკს ვეძებ აქ ცდილობ რომ დავიჭირო კონიაკი. თორე ისე ძალიან კარგი ვისკი არის, ვერაფერს დაუწუნებ რა, ჩვენიერი ვისკია. კარგი ტალისკერია. აი კონიაკი დავიჭირე და ვიგზენი ზუსტად, იმიტომ რომ სადაც პრეზენტაცია ჩაგვიტარეს სარაჯიშვილში, იმ სიტუაციაში ეს 250 ლიტრი კასრები იყო დალაგებული. არ ვიცი შენ ეგ გაიარეთო, იმიტომ მე რაღაც ჩავიარე და თქვა ეს კასტში გავია გამოვიარე და რაღაცები და ის არომატი დამომახსოვრა ძალიან კარგად რა და აი ხო პირველ დასრულაზე ისაცავი გამახსენდა ეგრევე და რაღაც გონებაში ამომიტივდი და ალბათ ეს გამოცდილება ბოლომდე უნდა გქონდეს ადამიანს რა შეიძლება ხო ნუ აი ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის
Რა როარ მოკლე მე რო არ ვიცოდი რა იქ კონიაკი არის ამას ვერც ალბათ ვერ დავიჭერდი და აი ხაც პრინციპში მიჭერს ამ სპუნა მაგრამ ისე როგორც ტალისკერი ძალიან კარგი ტალისკერია დამახასიათებელი ახალგაზრდა ტალისკერის ის ყველაფერი აქვს პლუს ალკოჰოლი რომ მაღალი აქვს ეს ალბათ არომატებზე მოქმედებს რა თქმა უნდა და უკეთესად იგრძნობა ეს ტალისკერის ახალგაზრდა არომატები რა კარგად კარგად მოდის ყველაფერი მინერალებიც მოდის, ცხვირზე ეს რაღაცა ტკბილი, ქერის ალაუსა და ტორფის არომატის ერთად ნაზავი ძალიან კარგად მოდის, სიცხარეც აქვს თავისი პილპილის, რო დავლებ მე მინერალები ძალიან კარგად არის, რა ძალიან კარგი ტალისკერი არის, ახალგაზრდა, თუმცა ფასი ისეთია, რაღაც 70 ევროზე მეტი არის, მე მგონია ეს უკვე ბევრი არის. 70 ევრო 5 ევრო არ აქვს. ძალიან ბევრი არის. რაც არ უნდა ოკეანეზე გული შეგდოდეს მაინც 70 ევრო 2000 წლიანი ტალისკერი არის და უკვე ძალიან ბევრია რა თუ შეიძლება ტალისკერს მიმართავ 10 წლიანი ტალისკერიდან გაუშვითხობენ დონაციაზე ეგ 33 ევრო და ფუნტი ჯობია რომ იმიტომ რომ ვერ ამართლებს ახლა ფასს ეს ცალკე გასასინჯოთ ერთხელ და რაღაცა ძალიან კარგი არის როგერდეს ტალისკერი 10 წლიანი სპასი, მაშინაც კარგი არის. უკვე როცა ორ მაგიარი თითქოს ორი ტალისკერი ათი არის, ნახოთ. ხო, ნამდვილად არის. აა, ძალიან საინტერესო გამოცდილება არის. ძალიან გემრიელი არის მართლა. და რავი. ხო, თუმეტეს აი ექსპერიმენტული ქვია ხო, რეალურად 48.6 გრადუსი არის, კონიაკის კასში დაძულებული არის. აა, ალბათ მაგ 48-საც რაღაც ისტორია ხო, თომას აკეთეს, არ ვიცი ხა ზუსტად. რამიც რაღაც ლანგ ლონგიტუდაზე რაღაცაზე ხო არა წერიათ ის როგორც 40 ტალისკერი რომ დაგმე მე მომწონს მართლა ძალიან მომწონს მაგრამ ნუ შენ თქმის არის ხო 2 ტალისკერი 10 ფასი ნაღლად არის რა და თუმცა თუ შანსი გექნებათ აუცილებლად გიჩვენოთ რომ გასინჯოთ იმიტომ რომ მე ვიცი ხა რამდენიმე ჩვენი ჯგუფის წევრობა უკვე ეს ბოთლი შეიძინა ხა და კოლექციაში მოვათავსეს მაგრამ მაშინ ურჩევდი მაგათ რომ კოლექციიდან გამოიღონ ეს ბოთლი გასინჯონ და მოგვიყვნენ და ჩაებინდნენ ჩვენთან და დისკუსიაში ნუ კიდე მეორეჯერაც იყიდეთ იმიტომ რომ თქვენ დაეხმარებთ ოკეანეს იმისთვის რომ უფრო სუფთა იყოს ოკეანე აი ეს აი ეს კარგ საქმეა კოლექციონერობა ძირს კარგ საქმეს მიხედეთ ჯობია მოდი კარგი ვისკი არის ძალიან ეხა ფასთან ყველაფერს დავიდავანებოთ ძალიან კარგი ტალისკერი არის ზოგადად მე ტალისკერზე ისედაც ხო შენ ის ამაკ ხოლმე ეხა შეიძლება მიკოძებული ვიყო მაგრამ რა ვე არაფერი არ ეწონა მართლა ძალიან კარგი არის და თუმცა იქსო ვერ დავიჭერე ხო მაგას გულწრფელად ვამბობ კონიაკი ვერ დავიჭერე ზოგადად რეспект აჰა კაი ვინ რეспект შეგვიძლია თქვა ეს არის დაგვიწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ ზოგადად ტალისკერზე ეს შეიძლება კონკრეტული არ ქონდეთ გასინჯული თუ გასინჯული გქონდეთ მითუმეტეს კომენტარებში ეს თქვენი აზრი და გეუბნებით ჩვენთან ჯგუფში კი ბატონო აბადროებით პროექტი